და რეჟისორია გოჩა კაპანაძე, თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ და ამ სპექტაკლში. აქვე მინდა ვთქვა, გარწმუნებთ, რომ დარჩენილი 60. მადლობას ვეუბნები დავით ცხადაძეს, რომ დაინტერესდა თვითონ. უღრმესი მადლობა. ჩვენ 2006 წლიდან დავიწყეთ კონკურსების ჩატარება. ჩვენ ვიცით, ვინც ამაზე ვმუშაობთ, რომ ქართული თეატრი ქართული პიესების გარეშე ვერ განვითარდება. ამიტომ ძირითადი აქცენტი გვაქვს ხოლმე ქართულ პიესაზე, თუმცა გვაქვს მეორე კონკურსიც, თანამედროვე დრამატურგიის თარგმანი. ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს თუმანიშვილის ფონდი და პირადად მანანა ანთაძე, იმიტომ რომ თეატრი, ქართული თეატრი ვერ იარსებებს ეროვნული დრამატურგიის გარეშე. და იმ პირობებში, როცა ჰონორარი ესე ჭირს, აი ესეთი კონკურსები ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა დრამატურგისთვის. ქართული დრამატურგიის ხელშეწყობა კულტურის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტია, ამიტომ ჩვენთვის დიდი პატივი არის, რომ დღეს ვართ მასპინძელი კონკურსისა ახალი ქართული პიესა. სიამოვნებით ამგვარ ყველა წამოწყებაში მონაწილეობას მივიღებთ.